საქართველოს ეროვნული ახალგაზრდული ნაკრები კრივში შეკრებაზეა. სწორედ აქ მოვიდა ჩვენი გვერდი Facebook-ის სახელად კრივის სამყარო და შემოგთავაზებ ექსკლუზიურ რეპორტაჟს საქართველოს ნაკრების შეკრებიდან. ძალიან მომდომებულები არიან ბიჭები. მზადება მიდის ინტენსიური, დღეში ორჯერადი ვარჯიშებით. უახლოესი გეგმები არის ახალგაზრდული ევროპის ჩემპიონატი. ძალიან დიდი გამოწვევებია მომავალში. ბიჭებმა ეროვნული ნაკრებიდან უნდა იბრძოლონ ოლიმპიადის ლიცენზიებისთვის. ძალიან ბევრი საინტერესო რამ ხდება ქართულ კრივში და ამ ყველაფერს თქვენ ნახავთ დღევანდელ ჩვენს ვიდეოში. აბა, წამოვიდეთ. ბატონო ბეჟან, თქვენი ხელმძღვანელობით მიმდინარეობს ეროვნული ნაკრების და ახალგაზრდული ნაკრების შეკრება. რა არის უახლოესი მიზნები და რისთვის ემზადებიან ქართველი მოკრივეები? Ну, амцотас Калак Тбилиси ДКДС клубში გავდივარ შეკრებას, ეროვნული ნაკრები და 20-წლიანი ნაკრები, რისთვისაც ჩვენ ემზადებით 20-წლიანი ნაკრები ემზადება ევროპის ჩემპიონატისთვის, რომელსაც ჩვენ გავემზადებით 9 ნოემბერს, ჩერნოგორიაში, ბუდვაში ტარდება ევროპის ჩემპიონატი 20-წლიანი და მიდის ამцотас მზადება ამ ნაკრების და ძალიანობაში ძალიანად თელი ნაკრები აქ არის, თელი შემადგენლობი, თელი ეროვნული ნაკრები, ყველა ჩვენი წამყვანი სპორტსმენები ეხმარებიან ბიჭებს მზადებაში და ამ თვითას ვარც შვაფაზაში მზადების და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩატარდება, მთავარია ჯანმრთელად იყვნენ და დანარჩენი ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიმდინარეობს და მაყოფილი ვარ ყველაფერი შეკრებით და ძლობით ჩვენი თვითონ პროცესის, თვითონ ვარჯიშების ბატონო ბეჟან, რა ტიპის ვარჯიშებია? როგორც ვთქვი, ორჯერადი ვარჯიშები ჰქონდათ, საკმაოდ ინტენსიური. ეხლა რა ეტაპზე ხართ? ეხლა ჩვენ შუა ეტაპამდე მივდივართ ვარჯიშების. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს შეკრება ხანძლივი შეკრება არის, 16 დღიანი. დავიწყეთ ცოტა სპეციფიკური ვარჯიშებით, უკვე ფიზიკა შერეული, ფიზიკურად მოემზადეთ. 3 დღე მერე დასვენების ციკლი ჩავატარეთ და დავიწყეთ შემდეგი ეტაპი, უკვე ტაქტიკა ტექნიკაზე მუშაობა და სპეციალური მომზადება ქვია უკვე ამას, რასაც ქვია წვილებში მუშაობა, იარაღზე მუშაობა, ინტენსიურობა ვარჯიშის და ინტერვალური მუშაობა ჩაერთვება მომავალში ნელა-ნელა უკვე გავზდით ტემპს. რა თქმა უნდა, რაოდენობა ვარჯიშის ნელა-ნელა შემცირდება, ნუ ჯერ ადრეა, მაგრამ მერე შევამცირეთ და დაიძდება ტემპი და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ შევიდეთ აი ოპტიმალურ ფორმაში. ბატონო ბეჟან, რა შეეხება ევროპის ჩემპიონატს, რამდენი მოკრივით ვიქნებით წარმოდგენილი ევროპის ჩემპიონატზე და რა შედეგებს უნდა ველოდეთ თქვენი აზრით? Ну, ჩვენ მივიღებთ 10 სპორტსმენით, 10 სპორტსმენის შემადგენლობით მივიღებთ მონაწილეობას. Ну, შედეგზე რა თქმა უნდა, ვართ ორიენტირებული. წინასწარ არ მინდა არაზოს თავს ვიკაებ საერთოდ შედეგიდან, თქმა რომ წინასწარ, ну, იქნება შედეგი, იქნება მედლები. ვეცდებით მაქსიმალურად ვიბრძოლოთ კარგი ხარისხიანი მედლისთვის და ვასახელოთ ჩვენი საქართველო და ჩვენი ეროვნული ნაკრები პირველ რიგში. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო კომენტარისთვის. მადლობა თქვენს. Thank you.
Fuck your soul, soul is no belief to the toll. Even Jesus Christ has saved my soul. Nikolos, შენ როგორ შეაფასებ როგორც ნაკრების კაპიტანი მიმდინარე შეკრებას? პირველ რიგში ვიტყვი, რომ სტევან დედაიწელი ძალიან დატვირთული იყო. ძალიან ბევრი მედალი მოუტანეთ საქართველოს ბიჭებმა. Activitatea imușaua este, când își înțelege medalii ce am avut ane, s-a xalat cizit băosaris, etuari, și mai jumătate de zborebi, uzurând să medalii bine zădebi ane Europa Championatistis, tamat atacăm de usurile cămate băs, ce ai zilit ane greb rămâne bici darbucit, rămâne xal licenția uigot, nu zădebi zilit at magistris, dau picrop, rămâne nacopieri zboria, jerki dau ce am de nimet gre, da s-a cartul astis, picrop optimal forma și vikne, s-a cartul campionat și a dat-o de kembeș. Anu, პირველი მზადების პირველი თქვენი ეტაპი იქნება დასრულების შემდეგ იქნება უპროსებისთვის საქართველოს ჩემპიონატი და მერე უკვე სალიცენზიო ტურნირები გაზაფხულიდან, ხო? დეკემბერში ვიჩქუდეთ საქართველოს ჩემპიონატს და იანვრიდან უკვე იწყება ტურნირები, შეჯიბრები და აპრილში ვიჩქუდეთ სალიცენზიო ტურნირს. Პირადად შენ როგორ ფორმაში ხარ და რა შეეხება სალიცენზიო ტურნირებს, რა არის შენი მიზანი ამ ტურნირებს? მთელი წლის განმავლობაში კარფორმაში ვიყავი, ახლა შედარებით ოდნავ ტემპი დავაგდე, რადგან აღვიდგინო ძალები.
ახალი წინა, რა თქმა უნდა, ახალი შემართებით შეუტევ ლიცენზიას და ჩემი მიზანი, რა თქმა უნდა, ლიცენზიის მოპოვება და შენ უკვე ოლიმპიადაზე მედლის გაკეთება. Შენ როგორც ნაკრების გამოცდილი წევრი და კაპიტანი, მინდა შევაფასო ეს ახალგაზრდა თაობა, ახალგაზრდული ნაკრების მოკრივები, 22 წლამდელთა ნაკრების მოკრივები, რა სიტყვი, როგორ თაობა მოდის, როგორ შეაფასებ მათ მზადებას და უნდა ველოდეთ თუ არა დიდ შედეგებს მათ. ძალიან მაგარი ბიჭები არიან, პირველ რიგში მოტივირებულები არიან. ყველა სწორია მედლის გაკეთება. წარმატებებს უსურებ. ძალიან კარგი ბიჭები არიან, ყველანი აქტიური სპორტსმენები და ყველანი საკმაოდ ძლიერები. და ფიქრობ, ძალიან ბევრ მედალს მოუტანენ საქართველოს. დიდი მადლობა, ნიკოლოს, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ.
Lașa, mă interesează pirul lichim, rogor midis, șekreba, rogor intensiv robit ca octoargi și vider, am de nat, ma copil, han za debis proces. Nu, mă gândesc să ne bat, eru nul na crebi, gaudio, uim copil, șekreba, ze decade și, e harialul atmid, za deba uzdau, slam del ta Europa și campionat ze. Esaris, albat mesame etapi, esaris pirole etapi, mzadevi, esaris mesame etapi de a dascuniti, hedau vicebi cargatarian, gegma cargat midista, picrobrom, zboris bolos, vicebi knebian, cargda optimalul forma, știau picrobrom, cargice de gebi, zamola, am văzut două slame, tot ce împinat, zei mitorom, mai la cargi vicebi paus, mi pobian cutneleps, cerat, stau picrobrom, am pola pers, cargita de debit ce de gimocola. Lașa, ușualot, ce înseamnă sunt la Kitho, Meuici, Roșen, mai sunt la Ganshoa Bulli Regim Gap, Zadebis, Imitoro, Olimpiada Slicenzia, Ucle, Mopo Bulli Gap, ce înseamnă Tho și Rogora, ce înseamnă Zadebis, Gegmada, Romel și Gibris, ce înseamnă Zadebis, a ieșit în ciclul de spuscă, ca Gegmada. Numeri au luat Gauiere, reabilitația, Rastra, Mevis Gamo, Magram, Taim Tho, a ieșit reabilitații, procesi, ce înseamnă Sargelot, Imitoro, Armoștar, Rogas, Puntevi, m-a pus ca să zile rebeli, dau pe Echit, Vargi și Mice, Zame, Miharia, Romes. Procesii SMD-s, nu se crede unde tot asta spagoari vor ce îmi conda, e ca se crede ce uie, tida ce uie, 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 Olimpiada s-a cheltuit tavar, iar când am desarit, didi din soțul meu, cartul de creuz cu magistro, ce de ghiu, nahot Olimpiada, ze de dartul meu, bolivaro, ce ai amiscan midi harzustat, ușualot, vis, picrop, tu, ikneba, vinme concret, ulimit, ca și gule boli, ce nim tavari concurenti, Olimpiada, ze tu ar picrop, ta pai la zlier concurenti ai. Me, hasimar, l-au ghitat, picrop, bro, este șansit, scori bași, și de pe ertel, gazleu de sportsmen, dar mei, coala pe zgau, că te vin, s-a fi strong, gaute, Olimpiuri campion. Iar acum unde există sisteme toți arceți ari cineva, tunca și mizlia frangi mocrive gamu cu etro, și uli od patru efandeli crevis legendari, sangzi sopliu campioni arista. Tan sa frange ci tardeva Olimpiuri tamașevi, frangi sa dilo brivia, dar picrobro e gitnia pe etterti, argimeto kilogram, mei coala pe zgau, că te vin, s-a fi strong, ne bismeme toche, ne bismeme toche, stangau imergiu. Mulțumesc, Lașa, să interesează comentarii și twist, Armatevski scrisul. Mulțumesc, Coenro, mai este Gahard Krivis Guerci, Guapi Arec, Star, Alcargat, Mușaut. Okay.